საზოგადოებას მინდა გავაცნო საგანგაშო ინფორმაცია, რომელიც ცნობილი გახდა ამერიკის უმაღლესი დონიდან და რომელიც უკავშირდება სანქციებიდან თავის არიდების შემთხვევებს. Კერძოდ, ამერიკის ფინანსური დანაშაულთა ბრძოლის ქსელმა და ვაჭრობის დეპარტამენტმა, ეს არის ის უცხებები, რომლებიც ერთობლივად ახდენენ სანქციების აღსრულების კონტროლს და მონიტორინგს, გამოაქვეყნეს დოკუმენტი, რომელიც ერთის მხრივ საუბრობს იმ შავხვრელებზე, რომელიც უკვე არსებობს სანქციების თავიდან არიდების თვალსაზრისით და მეორეს მხრივ თელ მსოფლიოს აძლევენ სახელმძღვანელოს თუ რა გარიგებები, ტრანზაქციები, გადაზიდვები, თუ რა ერთეულები არ შეიძლება რომ იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ არ მოხდეს რუსული სისხლის მანქანის მომარაგება და აქ მინდა აღვნიშნო, რომ ერთად განიხილება რუსეთი და ბელარუსი, როგორც სამიზნე ამ სანქციებს. Ეს დოკუმენტი არის სახელმძღვანელო დოკუმენტი, თუ როგორ ერთის მხრივ როგორ აღასრულოს სანქციები და მეორის მხრივ როგორ გააკონტროლოს სანქციების თავიდან არიდება, რომ არ მოხდეს. Პირველი, ამ დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ საქართველო სხვა ქვეყნებთან ერთად ჩამონათვალია არის სავაჭრო გზა, კერძოდ საზღვაო სავაჭრო გზა რუსეთისთვის და ბელარუსისთვის სანქცირებული პირთების გადაზიდვის. ეს არის წარმოუდგენლად სკანდალური ინფორმაცია, პირველად უმაღლეს ოფიციალურ დონეზე ამერიკა უმაღლესი მნიშვნელობის დოკუმენტში საუბრობს, რომ საქართველო გამოიყენება, კერძოდ საზღვაო გზა საქართველოსი გამოიყენება სანქციების თავიდან არიდების მიზნით. Და ჩვენ ამას რა თქმა უნდა ხელისუფლებას უნდა მოვთხოვოთ საგანგებოდ ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საფრთხე, რომ ქვეყანა არ დასანქცირდეს, პორტი არ დასანქცირდეს, საგზაო საზღვაო გზით არ დასანქცირდეთ და არ დაზარალდეს ქვეყანა იმის გამო, რასაც აკეთებენ ოლიგარქი და მისი ვთქვათ საცეცები ამ ქვეყანაში. მეორე, ამ დოკუმენტში არის ჩამოთვლილი 22 პუნქტი და ამ 22 პუნქტიდან მე-16 პუნქტი საუბრობს, რომ აკრძალულია სანქცირებულ პირებთან ბიზნესის წარმოება. მინდა საზოგადოება შევახსენო, რომ რუს სანქცირებულ პირთან, მიხაილ ფრიდმანთან, რომელიც ფლობს ბორჯომს, საქართველომ გააფორმა კონტრაქტი და დღეს მიხაილ ფრიდმანი სანქცირებული ადამიანი 49.9% ფლობს ბორჯომში, რაც არის ასევე ძალიან საყურადღებო და რაც ასევე ხელისუფლებას მოუწევს პასუხის გაცემა. ყველა ნორმალურ შემთხვევაში მსგავსი დოკუმენტი უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან რეაგირების საფუძველი. სახელმწიფო უნდა გამოდიოდეს და როგორც მინიმუმ 22 დადგენილებას აქვეყნებდეს, თუ როგორ შეასრულებს ამ სანქციების ასე ვთქვათ აღსრულებას საკუთარ ქვეყანაში. არა თუ ამას არაკეთებს სახელმწიფო, არამედ იმედიც არ არსებობს, რომ საქართველოს მთავრობა, რომელიც პრაქტიკულად დადანაშაულებული ამ დოკუმენტში, რომ ეს მექანიზმები შეიმუშაოს, ამიტომ ჩვენ, როგორც ოპოზიციური პარტია, ვაპირებთ 22-ვე პუნქტზე ძალიან მჭიდრო კონტროლი განვახორციელოთ ყველა იმ ტრანზაქციის თუ გარიგების მიმართულებით, რაც აქ არის ჩამოთვლილი. რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ ვიმართ ვითანამშრომლობით ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე მიმართავთ მთავრობას და ისინი ვალდებული არიან, რომ მოგვაწოდონ ინფორმაცია და ასევე რა თქმა უნდა, მე ვიქნები მოხარული თუ შეძლებ ბიზნესთან თანამშრომლობას, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია, რომ ბიზნესმა აირიდოს თავიდან სანქციები და აირიდოს თავიდან სადამსჯელო ღონისძიებები. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ არ ვიყოთ რუსული სისხლის მანქანის მომარაგებლები.